გაყიდვებს ხელს უწყობს აპლიკაციებით smartphone-ებისთვის, რომელთა მომხმარებელი სწრაფად მატულობს ქართულ პროგრამებს კი მათთვის ფაქტიურად დღესდღეობით არავინ ქმნის. კომპანიები მიზეზად სიძვირეს ასახელებენ, თუმცა საზოგადოებრივ ინსტიტუტში აცხადებენ, რომ პრობლემა უფრო ცოდნის დეფიციტია ვიდრე ფულის. Ატერაკესო მეგობრებთან ერთად ქართულ ანბანს სწავლობს. სპეციალური აპლიკაცია მობილური ტელეფონისათვის ქართული პროგრამისტების მიერ შეიქმნა და მისი საშუალებით პატარებს ასოების მოხაზულობისა და ბგერების გაგებად შეუძლიათ. ამ შემთხვევაში აპლიკაცია კომერციული არ არის და მისი გამოყენება ყოველას უფასოდ შეუძლია. თუმცა ფასიანი აპლიკაციები ბიზნესია, რომელიც საქართველოში ჯერჯერობით ვერ მუშაობს. სანდრო ასათიანი პროგრამისტია და ჯიპაში სალექციო კურსს უძღვება. ამბობს, რომ ქართული ბიზნესი მობილური აპლიკაციების შესაძლებლობებსა და პოტენციალს ვერ იყენებს. სწორედ ამისათვის ჯიპაში 4-თვიანი სალექციო კურსი დაიწყება, სპეციალურად მენეჯერებისათვის. მსმენელები ამ დროის განმავლობაში მობილური აპლიკაციების შესახებ თეორიულ და პრაქტიკულ სწავლებას გაივლიან. პრობლემა კომპიუტერულ ტექნოლოგიებში ან პროგრამისტებსა და მენეჯერებს შორის ურთიერთობისას, ანუ ისინი ერთმანეთს ვერ უგებენ. და ვიფიქრეთ, რომ აი ესეთი კურსი გაგეცდეს ერთი მხრივ მენეჯერებისთვის, რომ მათმა მეტი გაიგონ ამ ტექნოლოგიების შესახებ, ამ შესაძლებლობების შესახებ, რაც მათ ხელთ არის, რათა უკვე მეორე თავთავიან ბიზნესებში შეძლონ, თქვათ, ვებგვერდიდან მაქსიმალური, ან როგორ თქვა, ესე იგი, ისეთ ვებგვერდი გააკეთონ, რომ გამოიყენონ მაქსიმალური შესაძლებლობები. პროექტ საბას ფარგლებში ტიბისი ბანკმა ელექტრონული წიგნების საკითხავი აპლიკაცია დაუკვეთა სპეციალისტებს, რითიც მწერლებს ინტერნეტ სივრცე გაუხსნა. თუმცა თავად ბანკისათვის ეს არა ბიზნესი, არამედ იმიჯის საქმეა. ეს ბანკისთვის უფრო საიმიჯო დატვირთვას ატარებს და ჩვენ სოციალურ პასუხისგებლობას გამოხატავთ ამ პროექტით. თუმცა თავად ეს ელექტრონული წიგნების წამკითხველი აპლიკაცია, როგორც ბიზნესი, შეიძლება უფრო განვიხილოთ იმ ავტორებისთვის, რომლებმაც ჩვენი პლატფორმის საშუალებით შეძლეს თავად შეექმნათ საკუთარი ელექტრონული გამომცემლობა Sabacom.gz-ზე და ამით მათ მიეცათ საშუალება თავად გაყიდონ თავისი წიგნები და მიიღონ დამატებითი შემოსავლები. IT ვერ მიო ბიზნესთან და ვერ ეტყვის, რომ მოდი მე გაგიკეთო, ხო, ანუ თვითონ ბიზნესი უნდა მიხდეს, რა ჭირდება, რა უნდა, რომ თქვა ამოცანა დაუსვას IT-ს, ალბათ უფრო მაინც ბიზნესთან და წამოდეს. მე ვფიქრობ, რომ ბევრ ბიზნესში იციან, რომ არსებობს აპლიკაცია, უნდათ რაღაცა, მაგრამ არ იციან ეს შესაძლებლობები რა. აი ფიქრობ, რომ უფრო პრობლემა იმაში არის, რომ თვითონ არ იციან, თქვათ, რა სარგებლობა შეიძლება მოუტანოს. იმ ფონზე, რომ საქართველოში მოსახლეობის საკმაოდ დიდი ნაწილი უპირატესობას თანამედროვე smartphone-ებს ანიჭებს, აპლიკაციების გამოყენების არეალი საკმაოდ ფართოა. გამოიძახე ტაქსი, შეიძინე წამალი, იყიდე პროდუქტი და ასე შემდეგ. ყველაფერი მობილური ტელეფონის საშუალებით. აპლიკაციები კარგი შანსია ბიზნესისათვის საკუთარი სერვისები თუ პროდუქცია მარტივი და ხელმისაწვდომი გზით შესთავაზოს მომხმარებელს.